დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. საღამოშიდობისა მოგესალმებით რადიო იმედის დღეეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს უსაფრთხო სკოლის შესახებ ვისაუბრებთ. ინტერაქტივის შეკითხვა, თქვენი აზრით როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? თქვენ გაქვთ საშუალება დაარეკოთ ნომრებზე 292 11 88 292 11 89, რომელიც გახლავთ დღეეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრები. შეგიძლიათ დაარეკოთ, აქტიუროთ და მიიღოთ გადაცემაში მონაწილეობა. უსაფრთხო სკოლა უნდა იყოს ზრუნვაზე ორიენტირებული, ზრუნვა არა მხოლოდ მოფერებასთან დაყვავებას, არამედ შესაბამისი ცოდნის მიცემას, უფრო უმცროსა თუ თანატოლთა შორის ქცევას გულისხმობს. ჩვენ დღეს გვაქვს შესაძლებლობა მოვუსმინოთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიგაურის სიახლეების შესახებ. საღამოშიდობისა მოგესალმებით კაპიტან ლია, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. უსაფრთხო სკოლა და მანდატურის უფლება მოვალეობების შეცვლა გაძლიერება. მოდით გვიანბეთ თუ შეიძლება ვთქვათ რას გულისხმობს ინიციატივა. მოგესალმებით, მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფოს და საზოგადოების ინტერესია, რომ თითოეული მოზარდი უსაფრთხო დაცულად გრძნობს თავს როგორც სკოლის შიგნით, ასევე სკოლის ტერიტორიის გარეთ და მუდმივად ხდება მანდატური სამსახურის ფუნქციონირების განვითარება, დახვეწა. დღევანდელი განხილვები ემსახურებოდა კანონ პროექტისთან დაკავშირებით სხვადასხვა გარემოსაზრებების მოსმენას. მოგეხსენებათ, რომ უწყებათა შორის კომისია, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მოიცავს ასევე სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებს, მუშაობდა კანონ პროექტზე, რომელიც მანდატურის საქმიანობის გაფართოვებას და ასევე კოორდინაციას განათლების მეცნიერების სამინისტროსი, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და მანდატურის სამსახურის სამართალდამცავებთან გულისხმობს. შესაბამისად, კანონ პროექტში შევიდა მთელი რიგი ცვლილებები, ძირითადი ცვლილება მაინც ეხება მანდატურის სამსახურის მანდატის გაფართოვებას. ეს გულისხმობს იმას, რომ მანდატურები მომავალში არ იქნებიან მხოლოდ ზედამხედველობის მანდატით აღჭურვილი, არამედ ისინი მონაწილეობას მიიღებენ პრევენციულ, საინფორმაციო და საგანმანათლებლო აქტივობებში, მოსწავლეების ინფორმირებას მოახდინებენ სხვადასხვა რისკებთან დაკავშირებით, ასევე ჩაერთვებიან აქტიურად კონფლიქტების მარცვლასთან დაკავშირებულ ღონისძიებებში. ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მანდატურები იმონაწილეებენ სხვადასხვა კატასტროფების თუ საგანგებო სიტუაციებთან დაკავშირებულ სწავლებებში და წარმართავენ უკვე თუ კი ასეთი რისკი დადგება მთელ იმ ღონისძიებებს, რომელიც სკოლაში ევაკუაციასთან არის, სკოლის მოსწავლეების ევაკუაციასთან არის იქნება დაკავშირებული, ან ხანძრის შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ განიმუხტოს სკოლა, როგორ შეიძლება რომ მოხდეს ამ პრობლემების იდენტიფიკაცია და დროულად აღმოფხვრა. თალკეული საკითხები თვითონ კანონში ცვლილებების მანდატურის საქმიანობის სხვადასხვა მიმართულებებს აზუსტებს და დაემატა მანდატურს რამოდენიმე ფუნქცია. უფრო სწორად ეს ფუნქცია მათ ჰქონდათ არაფორმალურად, იმიტომ რომ საქმიანობა სხვანაირად შეუძლებელია რომ წარმართული იყოს სწორად, მაგრამ ეხლა უკვე კანონით იქნება გარანტირებული და კანონში იქნება ასახული მათი ეს უფლება მოვალეობები. იმის გამო რომ ჩვენ გავაფართოვეთ მანდატურის მანდატი, ცალსახად უფრო აბწიეთ სტანდარტი მის კვალიფიკაციასთან დაკავშირებით და ცვლილებები ამ საკითხთან მიმართებაშიც დაუკავშირდა როგორც მანდატურის ასაკს, ასევე მის პროფესიულ მომზადებას, ანუ როგორი კვალიფიკაცია უნდა გქონდეს მას ვიდრე პროფესიაში შემოვა და შემდგომ გადამზადებას. კაპიტოლია, რა არის მთავარი გამოწვევები, რომლის წინაშეც ამ ეტაპზე დგას სკოლები? სკოლებში ძირითადად მოგეხსენებათ, რომ მანდატურის სამსახური აკონტროლებს და მონიტორინგს უწევს მოსწავლეების ქცევას და რეაგირებას ახდენს ძალიან სწრაფად და დროულად, თუმცა ეს რეაგირება გამოდის ფრაგმენტული დღევანდელი რეგულაციებით, ამდენადაც ეს მოსწავლეები თუ მათ შორის კონფლიქტი დაიწყოს სკოლაში, რაც არ უნდა განაცალკევოს მანდატურმა, რაც არ უნდა განიმუხტოს სკოლაში არსებული სიტუაცია, თავისუფლად არის შესაძლებელი ის, რომ სკოლის ტერიტორიის დატოვების შემდეგ შეიკრიბებიან და კონფლიქტები შეიძლება გაგრძელდეს და შეიძლება ესკალირდეს და ჩვენ არ გქონდა ძალიან ტრაგიკული შემთხვევა სულ რამოდენიმე თვის წინ. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ის, რომ მანდატურის საქმიანობა და უსაფრთხოების დაცვა არ იყოს ფრაგმენტული და შემოსაზღვრული სკოლის პერიმეტრის შიგნით, რომ უსაფრთხოების დაცვა ხდებოდეს პერმანენტულად და მანდატურის სამსახურს ჰქონდეს უწყვეტი კავშირი
სამართალდამცავებთან და ასევე სამართალდამცავები თუ სკოლის გარეთ დააფიქსირებენ გარკვეულ რისკებს, ატყობინებდნენ მანდატურს, რომ სკოლაშიც მოხდეს ამ მოსწავლეების ქცევის მონიტორინგი და რისკების დროულად გაცნობიერება, რომ აღკვეთილი იყოს ყველა ის რისკი, რომელიც შეიძლება მერე ტრაგედიადაც კი მოექცეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა და ასევე მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებების გაფართოება, რომელშიც არა მხოლოდ მანდატური იქნება ჩართული, არამედ რა თქმა უნდა თვითონ სკოლის ადმინისტრაცია, ფსიქოლოგების სამსახური გაძლიერდება და ფსიქოლოგიური სერვისები იქნება შეთავაზებული, ასევე საინფორმაციო კამპანიები, რომელიც უკვე დაიწყო, მინდა გითხრათ და ჩვენ არაერთი ინფორმაცია მივაწოდეთ ბულინგთან და დაავადების იდენტიფიკაციასთან დაკავშირებით სკოლებს, მათ შორის მომზარდა ფლაიერები, რომელიც დაურიგდათ მოსწავლეებს, მასწავლებლებს და მშობლებს სკოლების ნაწილში, ნაწილი დაიფარება უკვე თებერვლის თვის ბოლომდე და ყველას ეცოდინება, ვის უნდა შეატყობინოს, თუ თვითონ გრძნობს რისკს, ან გრძნობს, რომ მის მოსწავლეს, შვილს, მეგობარს აქვს გარკვეული რისკები ძალადობასთან დაკავშირებით, ბულინგთან დაკავშირებით. მთავარია, რომ გახსნილი იყოს ეს სისტემა და თვითონმა ადამიანმა, რომელიც შეიძლება იყოს მსხვერპლი, იცოდეს, ვის უნდა მიმართოს დახმარებისათვის, რა ფორმით უნდა მიმართოს, როგორ უნდა მიმართოს და დარწმუნებული იყოს იმაში, რომ ის აუცილებლად მიიღებს ქმედით დახმარებას. ამ მხრივ მანდატურების კვალიფიკაცია მოითხოვს თქვენ გამოწვევებზე მკითხეთ. ძალიან მნიშვნელოვნად ამაღლებას, რადგან სტანდარტები ავწიეთ, მათ მეტი ცოდნა მოეთხოვებათ, თუნდაც იმიტომ, რომ მათ მიერ ჩატარებული ღონისძიებები იყოს კვალიფიციური და შედეგზე ორიენტირებული, ამიტომ ასევე მნიშვნელოვნად შეიცვლება გადამზადების კურსში შინაარსობრივადაც და სტრუქტურულადაც დაემატება ის მოდულები, რაც კონფლიქტების პრევენციისთვის თუ მედიაციისთვის არის მნიშვნელოვანი, ასევე ფიზიკური მომზადების კომპონენტი შედის მანდატურების მომზადების ნაწილში, რას ეყრდნობა ეს გადაწყვეტილებები, ალბათ გაჩნდება ასეთი ლეგიტიმური კითხვა და ეყრდნობა იმ კვლევებს, დაკვირვებას, შეფასებას მანდატურის საქმიანობის, სად გვაქვს გამოწვევები, სად გჭირდება გაძლიერება და რა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ კიდევ უფრო სრულყოფილი და ეფექტური გახდეს მანდატურის საქმიანობა სკოლაში. პრევენცია რამდენად გულისხმობს მშობლის ჩართულობას? თქვენ ახსენეთ, რომ ნაწილობრივ მშობლებიც არიან ამის შესახებ ინფორმირებულნი, ვთქვათ, როგორ უნდა მოიქცნენ ამა თუ იმ სიტუაციაში, მაგრამ პრევენციაში მშობლის როლი როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ თავად? რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება მშობლის ჩართულობას ნებისმიერი საკითხის და სიახლის მიმართ, რაც კი ხდება სკოლის კედლებში? პასუხი ფაქტიურად თქვენ უკვე გაიცით, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ყველა თემასთან დაკავშირებით, არა მხოლოდ უსაფრთხოების დაცვასთან დაკავშირებით, მოსწავლის საგანმანათლებლო მიღწევებთან დაკავშირებით, პრობლემებთან დაკავშირებით, სასკოლო ცხოვრებასთან დაკავშირებით, მშობლის პარტნიორობა სკოლასთან გახლავთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და განსაკუთრებით თუ ეს ეხება მოსწავლის უსაფრთხოების დაცვას. ინფორმირება მშობლის, რომ თუ ის შვილის ქცევაში გარკვეულ პრობლემებს ხედავს, თუ ცვლილებები დაინახა, თუ ჩაიგნეტა ბავშვი თავის თავში, თუ გარკვეული რისკები დაინახა, მშობელმა ვის უნდა მიმართოს დახმარებისათვის, რომ მიიღოს კვალიფიციური ინსტრუქციები და რეკომენდაციები, როგორ იმუშაოს საკუთარ შვილთან, ან ვისთან მიიყვანოს შვილი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს აუცილებლად უნდა იცოდეს მშობელმა და მშობელი უნდა ენდობოდეს სკოლას, მანდატურის სამსახურს, სკოლის ადმინისტრაციას და ანალოგიურად სკოლა უნდა განეხილავდეს მშობელს როგორც პარტნიორს მოსწავლის უსაფრთხოების დაცვის მიზნითაც და მისი საგანმანათლებლო შედეგების გაუმჯობესების მიზნითაც. ამ მხრივ საინფორმაციო კამპანიები, რომლებიც ტარდებოდა მანამდვილად მხოლოდ კამპანიური ხასიათის იყო და მოიცავდა ერთ დღეს ან ერთ ფრაგმენტულ საათს წლის განმავლობაში, ეხლა ეს იქნება უკვე პერმანენტული პროგრამები და ჩვენ ქმნით სპეციალურ, ასე ვთქვათ, პლატფორმას, ვებგვერდს, სადაც მშობელსაც შეიძლება შეკითხვის დასმა, მოსწავლესაც, მასწავლებელსაც და მუდმივად განახლებადი ინფორმაცია იქნება იმ რისკებთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას უსაფრთხოების დაცვის მიმართულებით, ასევე თვითეულ ადამიანს თავისი პირადი პრობლემების გათვალისწინებით შეიძლება დასვას შეკითხვა და მიიღოს კვალიფიციური ინსტრუქცია, თუ როგორ უნდა მოიქცეს სხვადასხვა პრობლემების არსებობის შემთხვევაში. ასეთი თანამშრომლობა როგორც სკოლასთან, ასევე სისტემური მიდგომა და მაქსიმალურად ინფორმირება მშობლების და საზოგადოების, ჩვენ ვთვლით, რომ დღეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რამდენადაც ხშირად უფროსებსაც არ აქვს სრული ინფორმაცია და ცოდნა იმის, როდის არის დაუშვათ რისკი ძალადობის, როდის უკვე დაწყებულია პროცესი, ან სად არსებობს გარკვეული გამოწვევები, რომელსაც წინსწრებად ჭირდება პრევენციული ღონისძიებების გატარება იმისათვის, რომ არ გადაიზარდოს ის რაიმე ტრაგედიაში. კავტოლია ჩაგეკითხებით, თუ შეიძლება ხშირად გვაქვს შემთხვევა, თავად მშობლებიც ხშირად ამბობენ, რომ სახლიდან უშვებენ ბავშვს სკოლაში, მაგრამ ბავშვი იმ საათებს, რომელიც უნდა გაატაროს სკოლაში, ატარებს ქუჩაში. ხომ არ არის რაიმე მიდგომა ან სიახლე დაგეგმილი ამ მიმართულებით, ხომ არ ფიქრობთ, რომ რაიმე შეცვლა არის შესაძლებელი?
დიახ, ჩვენ მოგეხსენებათ, რომ სკოლებში გვაქვს ძალიან მკაცრი აღრიცხვა გამოცხადებასთან დაკავშირებით და ის რომ სკოლა აღრიცხავს არის ერთი და მეორე სამინისტრო ინტენსიურად ატარებს მონიტორინგს სკოლებში, რამდენად სწორად ხორციელდება მოსწავლეთა დასწრების აღრიცხვა. ეს ემსახურება სწორედ იმ მიზანს, რომ სკოლამ დროულად მოახდინოს იდენტიფიკაცია მოსწავლის გამოცხადებასთან დაკავშირებით და ასევე მას ჩვენ განსაკუთრებით ახლა ბოლო პერიოდში მკაცრად ვთხოვთ, რომ დროულად მოახდინოს მშობლის ინფორმირება, რომ ბავშვი არ გამოცხადდა სკოლაში. ასეთ შემთხვევაში თუ მშობელმა ბავშვი სკოლაში გაუსვა და ის სკოლამდე არ მისულა და აი ბოლო კვირაში იყო არაერთი შემთხვევა, როდესაც აღმოჩნდა, რომ ბავშვი არ მივიდა სკოლაში და რომელიღაც კაფეში იყვნენ ისინი შეკრებილები, არ არის იშვიათი შემთხვევა ზედა კლასის მოსწავლეებში. ასეთ შემთხვევაში მშობელსაც უნდა ქონდეს თავისი მხრიდან რეაგირება და თუ ეს ძალიან ხშირად განმეორებადი პროცესია, უკვე უნდა ჩაერთოს სოციალური მომსახურების სააგენტოც და სოცმუშაკიც. გარდა ამისა, სკოლამ უნდა იმუშაოს და დაარწმუნოს მოსწავლე, რომ ფუბრძანდეს სკოლაში. გასაგებია, უღრმესი მადლობა. გიგაური საუბრობდა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე დაგეგმილ სიახლეებზე და იმ კანონპროექტზე, რომელიც უახლოეს დღეებში წარადგინება პარლამენტს. უსაფრთხო სკოლა, თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? გელოდებით უკვე ინტერაქტივში მონაწილეობის მისაღებად გადაცემის მეორე ნაწილში. მადლობა, რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს. დღეეთში განვაგრძობთ მუშაობას თემით უსაფრთხო სკოლა. თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? ინტერაქტივისტვის განკუთვნილი მთავარი შეკითხვა გახლავთ. დღეეთში გვერდდება არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივა მოწყვლადი ჯგუფების რეაბილიტაციისთვის ხელმძღვანელი ტატო ქელბაქიანი. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით ტატო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, თქვენ მსმენელებს. უსაფრთხო სკოლა და მანდატურის ინსტიტუტის გაძლიერება. რა შეხედულებები გაქვთ, რა მოსაზრებები გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით და როგორი შეიძლება იყოს დამოკიდებულება ბავშვების მხრიდან ამ გაძლიერებული დაცვის და ინსტიტუციების მხრიდან თქვენი აზრით? კეთილი, დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებს გაგვაცნო შინაგან საქმეთა სამინისტრომ კანონ პროექტი, ანუ ზოგადი განათლების შესახებ კანონში იგეგმება გარკვეული სახის ცვლილებები. ზოგადად ახლა პირადად მე და ჩემი კოლეგებიც ყველა მივესალმებით, რომ რაღაც ნაბიჯები გადაიდგას გარკვეული პრევენციული მექანიზმების გასაუმჯობესებლად. თუმცა ამ კანონ პროექტმა ძალიან ბევრი კითხვა დაგვიტოვა, უფრო მეტი კითხვა ვიდრე პასუხი და გარკვეულ ასე ვთქვათ რისკებსაც შეიცავს, იმიტომ რომ ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით საკმაოდ ბუნდოვანებაა. ამასთან დაკავშირებით საოცრად მოგახსენებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ხაზი დაგავსვა იმ ფაქტს, რომ როდესაც გარკვეული ტიპის რეფორმები გეგმება, ნუ ყოველთვის ძალიან აჩქარები არ იყოს და ესეთი რაღაც ნაბიჯები არ გადავდგათ, რომ მე ისე უკან გადმოსადგმელი გაგვიხდეს. ამ კანონ პროექტში არის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ესეთი, რომელიც ეხება ბავშვის შეყოვნებას, გარკვეულ გადასცემასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ. თუმცა აქ წერია შეყოვნების წესი რეგულირდება კანონქვემდებარე აქტით. ეს ცოტა ბუნდოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დათქმა არის მაგდაგვარი, რომ კანონის ზონეზე არ დარეგულირდება და დარეგულირდება კანონქვემდებარე აქტის ზონეზე. ამ ფორმით რა ფორმითაც ჩვენ უყურებთ, დიდათ ეს შეკავება თავისუფლების ბავშვის შეზღუდვასთან არაფერს არ განსხვავდება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ნათლად გავიგოთ რა იგულისხმება, ვის ექნება ამის უფლებამოსილება, რო შეაყოვნებს ადაგეყოლება ობაში მე როგორ კავშირდება ძალიან ბევრი დეტალია რაც შეყოვნება, რას ნიშნავს? იქნეს თვითონ ასახული. აქ არის ზოგადად შესაძლებლობა გარკვეულად მანდატურის, როდესაც რაღაცა სამართალდაღოვათან გვაქვს საქმე ან სხვა ტიპის გადაცემასთან, რომ ბავშვი დროებით შეაკავოს, სანამ ან მშობელს არ ჩართავს, ან შესაძლებლობა სამართალდამცავ ორგანოებს არ დაუკავშირდება. თუმცა აქ იმდენად ზოგადად არის ჩანაწერი, რომ ძალიან ბევრი დეტალი უბრალოდ აქ არ ჩანს და მნიშვნელოვანია, რომ კანონის ზონაზე ამოვიტანოთ რეალურად რა იგულისხმება და რა ტიპის დებულებების ასახვას აპირებენ და არ იყოს ეს დატოვებული კანონქვემდებარე ნორმატივი, კანონქვემდებარე ნორმატიული აქტის ქვედა დონეზე, ანუ მინისტრის დასარეგულირებელი ეს საკითხი არ უნდა იყოს და მაქსიმალურად ეს სტანდარტები კანონის ზონაზე უნდა ავიტანოთ. აი ეს ასევე გარკვეული ბუნდოვანება, აი ესეთი დათქმა, რომ ინფორმაციის გაცვლის სისტემა უნდა ეწყოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან თანამშრომლობის რაღაცა ფორმა. თუ რა საკვირველია შესაძლებელია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან არსებობდეს გარკვეული ინფორმაციის გაცვლა, გარკვეული თანამშრომლობა, მაგრამ რა იგულისხმება აქაც არ ჩანს. ეხლა თორე აქ ყველაზე მნიშვნელოვანია დეტალები, იმიტომ რომ აი რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება გაუცვალონ. იქ ამ ინფორმაციაზე ვის ექნება წვდომა, იმ ინფორმაციას როგორ ამუშავებენ. ის ადამიანები, ვისაც შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ ინფორმაციაზე ექნება წვდომა, რა კვალიფიკაცია გააჩნია, როგორ გამოიყენებს ამ ინფორმაციას. ანუ უამრავი კითხვა, რაც და უამრავი რისკ ფაქტორი, რასაც ამას შეიძლება მოყვეს. თუმცა იმ თავით რომ რაღაცა სისტემა არსებობდეს ეფექტური რეაგირების კოორდინირებული, რა თქმა უნდა,
ამასთან დაკავშირებით ჩვენ არ გვაქვს საწინააღმდეგო, მთავარია ეს რისკები იქნეს გამორიცხული და ამ კანონპროექტიდან ჩვენ ერთიან სურათს რა სისტემის შექმნას აპირებს სახელმწიფო თვითონ ჯერჯერობით მე ვერ ვხედავ პირადად. არის სპეციალური საშუალებები და ძალის გამოყენებაზე და აქ ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი სტანდარტები ჩაიდოს ჯერ გაუგებარია სპეციალურ საშუალებების გამოყენებაზე რა საშუალებებია საუბარი და თუ იქნება რამე საშუალებებზე ასე ვთქვათ დაშვება ეს უნდა იყოს კანონის ზონაზე ამოტანილი და ვიცოდეთ რა იგულისხმება. ფებრობით ესეთი სპეციალური საშუალება არის მაგალითად რაც შეუძლიათ ეს არის მეტალოდეტექტორი და ასე ვთქვათ რაცია, ამაში დიდ რისკებს ვერ ხედავ, თუმცა სპეციალური საშუალება შეიძლება იყოს ხელბორკილი და ხელკეტიც და ეს არ უნდა იყოს კანონქვემდებარე აქტის კონდონების დასარეგულებელი. კანონის დონეზე უნდა გავწერო ზუსტად რა სპეციალური საშუალებები გულისხმობთ, რომ ეს დისკრეცია არ ქონდეს მინისტრს. ეს უნდა იყოს კანონის რეგულირების ნაწილი. და გარდა ამისა, ვისაც აქ ძალის გამოყენებაზე არის საუბარი, აქ არის იმ შემთხვევაში, როდესაც საფრთხეს უქმნის და გარკვეული, ასე ვთქვათ, მინიმალურ გამოყენებაზე იგულისხმება. თუმცა მნიშვნელოვანია მე ადამიანებს, ვისაც ამის უფლებამოსილება მიეცემა, ამისთვის უნდა იყოს სათანადოდ მომზადებულები და აქ უამრავი რისკი არსებობს. ეხლა პროპორციულობას როგორ აფასებენ, არის მინიმალური გამოყენება და ამ შემდეგ, იმიტომ რომ ამ კუთხით, სადაც კი სტანდარტები არსებობს, მათ შორის სამართალდამცავ ორგანოებისთვის, იქ ძალიან მაღალი სტანდარტები, იქაც კი იმაზე მაღალი სტანდარტებია, ვიდრე აქ კანონის დონეზე ვხედავთ. ამიტომ ამ კუთხითაც არის გარკვეული რისკები. ამიტომ არის ძალიან ბევრი საკითხი რაღაცა ბუნდოვანი არის, კარგია რომ რაღაცა მოძრაობა დაიწყო, რომ ფიქრობ სახელმწიფო რაღაც საკითხები დაარეგულიროს, თუმცა მე ვფიქრობ ამ საკითხში ჩვენ ნაჩქარევი გადაწყვეტილებები არ უნდა მივიღოთ ნამდვილად. გასაგებია, როდესაც საუბრობთ უსაფრთხო სკოლაზე, როგორია თქვენი გათვლით უსაფრთხო სკოლა, როგორი უნდა იყოს, რა მთავარ გამოწვევებს უნდა პასუხობდეს ის? ზოგადად სკოლაში შესაძლებელი არსებობს როგორც კონტროლის გარკვეული მექანიზმები, ასევე მხარდამჭერი მექანიზმები, რასაკვირველია. იმთავითო იგივე ეს ვიდეო თვალთვალის სისტემა, პერიმეტრის კონტროლი, რა თქმა უნდა ეს არ არის ცუდი და ზოგადად კარგია რომ სხვადასხვა ტიპის მექანიზმები ჩავთოთ. უბრალოდ აქ ჩვენ გვხედავთ, ასე ვთქვათ, შეიძლება შესაძლებელია იგივე შინაგან საქმეთა მინისტრს კიდევ ერთხელ კონკორდინირებული საქმიანობა, რაც ვისაუბრეთ, თუმცა გამოიწვევს ის რისკი, რომ ბავშვის ინტერესების ხელყოფა არ მოხდეს ამ დროს, იმიტომ რომ რეალურად ამდენად მზად არის, ზოგადად ამდენად ყავს კვალიფიციური კადრები ამ მიმართულებით, რომ ჩავთოთ, ხო, როგორც მანდატური სამსახურის თანამშრომლების კვალიფიკაციაზე მაქსიმალური, ასევე იმ კოორდინაციის პროცესში, მაგალითად, ვისთან ექნება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობა და რა ფორმით, რა პრევენციულ მექანიზმებს გამოიყენებენ. თანამშრომლობა შესაძლებელია, ოღონდ უნდა გამოირიცხოს ის რისკ ფაქტორები. აი აქ ხედავთ ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვნად, სადაც უნდა იყოს დეტალურად ნათლად დანახული მთლიანად სურათი. გარდა ამისა, მხარდამჭერი მექანიზმები, ეხლა ამ ცვლილებები და მანდატურის უფლებამოსილება გარკვეული უფრო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. მეტი ესე ვთქვათ მექანიზმები გქონდეს, თუმცა მანდატური ძალიან საფრთხილოა, რომ არ უნდა იქნეს აღქმული როგორც პოლიციური, ასე ვთქვათ, სისტემის ნაწილი რა. ახლა შესაძლოა არ არის მის დაქვემდებარებაში, თუმცა ესეთი აღქმა არ მოძარდებს არ უნდა გქონდეს, რასაკვირველია, იმიტომ რომ გარკვეული თვალსაზრისით მათ ამ მის გარდა მხარდამჭერი ფუნქციებიც უნდა გქონდეს. ამიტომ ამ საკითხებთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, ხა ხვალაც არის პარლამენტის კომიტეტზე აპირებენ ამ საკითხის გატანას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დისკუსია გაგრძელდეს, არ მივიღოთ ნაჩქარევი გადაწყვეტილებები და კარგად გავაანალიზოთ რა ნაბიჯების გადადგმას ვაპირებთ, რომ შემდგომი რისკები ავიცილოთ თავიდან. უღრმესი მადლობა, ტატო ქელბაქიანი საუბრობდა არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატივა მოწყვლადი ჯგუფების რეაბილიტაციისთვის ხელმძღვანელი. თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? 292-11-88 ღიეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია, თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ აღნიშნულ ნომრებზე და ღიად ისაუბროთ აღნიშნულ საკითხზე. თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს უსაფრთხო სკოლა? რა მთავარ პრობლემებს აწყდებით? რა არის გამოსასწორებელი? რა არის მთავარი გამოწვევა? გადაცემის პირველ ნაწილში საუბრობდა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიგაური, რომელმაც ამ მიმართულებით დაგეგმილ ცვლილებებზე ისაუბრა. გადაცემის მეორე ნაწილში ტატო ქელბაქიანი, არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატივა მოწყვლადი ჯგუფების რეაბილიტაციისთვის ხელმძღვანელი, აფასებდა აღნიშნულ ინიციატივას. სკოლა უნდა იყოს უსაფრთხო, უნდა იყოს ზრუნვაზე ორიენტირებული და ზრუნვა არა მხოლოდ მოფერებას ან დაყვავებას, არამედ შესაბამისი ცოდნის მიცემას, უფრო სუმცროსა თუ თანატოლებს შორის ქცევას გულისხმობს. მანდატური ხდება ვალდებული მოზარდის შეყოვნების შემთხვევაში მშობელ სამართალდარღვევის აღმოჩენისას კი პოლიციაში ატყობინოს. მანდატურს მოზარდის შეყოვნების შემთხვევაში მშობლისთვის შეტყობინების ვალდებულება ექნება. სამართალდარღვევის აღმოჩენისას კი მან პოლიციას დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს აღნიშნული ცვლილებები ზოგადი განათლების შესახებ.
კანონში შედის. ასევე სიახლე იქნება ის, რომ სკოლების შიდა და გარე პერიმეტრზე ვიდეო კამერების დამონტაჟება ხდება სავალდებულო სკოლებში უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით. შიდა და გარე პერიმეტრზე ვიდეო კამერების არსებობა ხდება სავალდებულო. კანონპროექტში ნათქვამია, რომ ვიდეო კამერები სკოლის მთელ ტერიტორიასა და გარე პერიმეტრს დაფარავს. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და განათლების სამინისტროს კანონპროექტით მანდატურად მხოლოდ უმაღლესი განათლების მქონე პირი დაინიშნება. შინაგან საქმეთა და განათლების სამინისტროების მიერ მომზადებული კანონპროექტით მანდატურად შეიძლება დაინიშნოს მხოლოდ უმაღლესი განათლების მქონე 21 წელს ზემოთ ასაკის მქონე პირი. ცვლილების თანახმად კი იცვლება მანდატურის პროფესიული მომზადების წესი, სადაც რომელიც თეორიულ მომზადებასთან ერთად პრაქტიკულ კომპონენტსაც გაითვალისწინებს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, კანონპროექტი მიზნად ისახავს მანდატურის სამსახურის ეფექტიანობის გაზრდას და უწყებებს შორის მჭიდრო კომუნიკაციის გზით, როგორც სკოლის, ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე მოზარდთა შორის დანაშაულის პრევენციას. აღსანიშნავია, რომ ეს კანონპროექტი პარლამენტს წარდგინება უახლოეს მომავალში. გადაცემა ამით დასასრულს უახლოვდება და ტრადიციულად ვიდრე ერთმანეთს ვემშვიდობებით, მე შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და wehelp.ge ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. ვინ იქნება ამ კვირის ბენეფიციარი? ამის შესახებ ისაუბრებს თავად wehelp.ge-ის დამფუძნებელი ბორის კიკნაძე. საღამოშიდოებისა ბორის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. ამ კვირაში ჩვენ ვეხმარებით პატარა ერეკლე დანელიას, რომელიც სულ რაღაც თვითსაა და ბავშვობიდანვე მას დაუდგინდა უიშვიათესი და უერთულესი დაავადება, რომელსაც ქვია მოკლე ნაწლავის სინდრომი და მარტივადვე მოახსნათ ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვს არ შეუძლია საკვების მიღება და ეს თქმა უნდა ხელს უშლის ორგანიზმის განვითარებას და ბავშვის სწორ განვითარებას. რაც დაკავშირებულია, თქმა უნდა, სიცოცხლესთან და მის სიცოცხლეს საფრთხეშია. იმისთვის, რომ ეს დაავადება განიკურნოს, საჭიროა ერეკლეს გადაყვანა საზღვარგარეთ და იქ ოპერაციის გაკეთება. აღნიშნული ოპერაცია ჯდება $40,000, თუმცა უკვე თანხის ნახევრის მოგროვება სხვადასხვა სახსებით მოხერხდა და საჭიროა მხოლოდ $20,000 შეგროვება. ისთვისაც ოჯახი მოგმართავს ფონდით, რომ დავეხმაროთ მათ და ამისთვის საჭიროა საიტზე შევიდეთ wehelp.ge და პროექტში ერეკლეს დავეხმაროთ თუნდაც მცირედით ან დავეკოთ ნომერზე 0917 უღრმესი მადლობა ბორის კიკნაძე საუბრობდა ეთერში. მეგობრებო, ჩვენ ამ კვირაში ვეხმარებით 1 წლის ერეკლე დანელიას, როგორც ბორის აღნიშნა, მას აქვს მოკლე ნაწლავის სინდრომი და ოპერაცია სჭირდება, რომელიც საერთო ჯამში ღირს $100,000, თუმცა ამ ეტაპზე დარჩენილია $20,000 შესაგროვებლად, შესაბამისად ბუნებრივი ექვივალენტით ლარში. თქვენ გაქვთ საშუალება დარეკოთ ნომერზე 091777 ან ეწვიოთ ვებგვერდს www.wehelp.ge. მოიძიოთ 1 წლის ერეკლე დანელიას ისტორია, რომელსაც სჭირდება დაუყოვნებლივ ჩვენი დახმარება და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება ტავტოლოგიისთვის ბოდრის კითხვით. ასეთი იყო გადაცემა დღეს თემით უსაფრთხო სკოლას. ეთერ სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. ერთმანეთს შევხვდებით ხვალ ამავე დროს ამავე ტალღაზე. მადლობა ყურადღებისთვის. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.